რძეზე, ყველზე, კვერცხზე, პურსა და პურ პროდუქტებზე, ზეთსა და ცხიმზე, ბოსტნეულსა და ბახჩეულზე, შაქარზე 2024 წლის იანვარში წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით ფასები შემცირდა. ინფორმაცია სტატისტიკის ეროვნული სამსახური აქვეყნებს. ფასების კლება ასევე დაფიქსირდა წიწიბურაზე, კარტოფილზე, ანტიბიოტიკებზე, ტელევიზორზე, კომპიუტერსა და ელექტრონათურაზე. საქსტატის მონაცემებით იანვარში გაძვირდა ყურძენი, ატამი, ქლიავი და მსხალი. ასევე ავტომობილის რეცხვის გადასახადი და საბანკო მომსახურება.